ბატონებო და ქალ ბატონებო მოგესალმებათ თქვენი ლაშა რამიშვილი დღეს უკვე მეორედ ფაქტურად დილიდან 9 საათიდან თქვენთან ერთად ვიყავი და დღეს როგორც გესმით რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ საოცარი ულამაზესი და ფანტასტიური ადამიანი არაჩვეულებრივი მომღერალი არაჩვეულებრივი ადამიანი არაჩვეულებრივი ქალი მითი ქალი ლეგენდა გახლავთ ჩვენთან სტუმრად ულამაზესი ციური მჭედლიძე როგორ ახარ ჩემო კეთილო კარგად ლაშა მიხარია შენთან მოსულა სხვათაშორის ამ პანდემიის დროს ისე გაგრძელდა ეს რომ აი ჩემთვის აი დღევანდელი დღე არის კიდე სტიმული იმის რომ რაღაცა ხდება აი ძალიან მაგარია მე რამდენი აი შენ თვალებს უყურებ მაშინაც ბავშვობაშიც როცა ჩვენ ერთმანეთს ხდებოდით და ერთად მუშაობდით კიდე ნამუშევარი გქონდა სულ მახსენდებოდა ფრაზა რა თვალები ელვის ცეცხლის დამჭერდა სანამ დაიწყებოდა გადაცემა მანამდე გითხარი და შენ მითხარ რომ მამას ბრალია მამას როგორ ახარ ამ პანდემიის დროს რო გითხრა შეშინებული არა ვარ უბრალოდ არ ამსიამოვნებს რომ ადამიანს პრობლემები აქვს ჯანმრთელობის რაღაც ამ არის ჩემ თავზე რო გითხრა პირადად ჩემ თავზე რატო ვარ ასე თავისუფლად და ოპტიმისტურად არ ვიცი ჯერ ჩემსკენ არ ჩამოვლია და მერთით არც ჩამოიაროს არა ჩემსკენ ჩამოიარა უკვე ჩვენ ვაქცინირებულებიც ვართ მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის იცი ის ამ ალბათ არ უნდა შეუშინდე და მე მიგრა არ უნდა შეუშინდე ნამდვილად აი ბატონებივით არის მესე ფიქრო ბატონებს ხო უდა ფერაობაც და რაღაცა кайხასი თუ კარგად დადგები, ვერაფერს ვერ დაგაკლებს. მაგრა თუ დადგები, ვერაფერს დაგაკლებს. მე ბედნიერი ვარ, რომ შენ ისევ და ისევ მოწოდების სიმაღლეზე ხარ. მე ისევ და ისევ შრომობ და ამ შრომის ნაწარმოს ჩვენ აუცილებლად საათის ბოლოს, ну ფაქტურად ბოლოში, გემრიელ ლუკმას ბოლოში მოვიტოვებთ ხოლმე და ქალაქი, რომელიც შვილებიც ვართ მეც, შენს და პატვიცემულიც, როგორც ვიცი, ხო? ხო და ქალაქი, რომელიც რომელმაც მართლა გაგზარდა, რომელიც აგზარდა და წამოგვიყვანა და არ ვღალატობთ არც მე და არც შენ. მიამაყება ნამდვილად რუსთაველობა, ძალიან მიამაყება და მიყვარს. მეც ბედნიერი ვარ, მივხედავდი იმისა, რომ თბილისში გადმოვიდ, მაინც ესეთი ნიშა მაქვს მე, რომ რუსთაველი ვარ მაინც. ვანელი და რუსთაველი. აუ რა თქვი ეს. ციური, რამდენად აი ხშირად ხდება ხოლმე, რომ შენ აი დასაბამიდან მოყოლებული, აი როდესაც შენ პირველი ნაბიჯები გადადგი. აი მუზა ძალიან ხშირად მოდის ხოლმე. რა არის ძირითადი შენი გასაღები იმის რო შენ პატარა მუზა მოგივა და იქიდან უკვე უზარმაზარ რაღაცას აკეთებ. იცი რა არის, აი ბავშვობიდან, სხვათაშორის, აი რო გითხრა რომ ბავშვობიდან მღეროდი, ვერ ვიტყვი, იცი რატო? ძალიან მურცხი ვიყავი და კომპლექსებული, მაგრამ იმას კი ვგრძნობდი შინაგანად, რომ მე ხმაც მქონდა, სმენაც და რაღაც. სხვათაშორის გავიხსენებ, რომ მუსიკის მასწავლებელმა უთხრა დედაჩემს, რომ გაიყვანე ვარ ხმაგ და არც მენა. და დედაჩემ პრინციპზე დადგა, არაო, ჩემში ხმაც აქვს და სმენაც აქვს და კიდე კაი არ გამიყვანა. არ ვიცი მე დღეს რა სპეციალობა მექნებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დედა სამსახურება რომ აი ესე მოვედი დღემდე და მე გავიხსენი. სხვათაშორის კარგად გემახსოვრება პირველი ასამბლი და სიმღერა რომ დავიწყე, ეს იყო ნანა კიკნაძე ჩვენი ნანა. საოცარი ოქროს ადამიანი. შენ კარგად იცი საქართველოს 80 ჩვენ მოსკოვის ოლიმპიადაზე ოქროს მედალიც მოგაღებული და აი იქიდან მოდივა ძალიან კაი ნიშა დაგვატო სხვათაშორის ნანამ და რა ვიცი აი კაი ფეხზე წამოვედი და შემდეგ იყო უკვე ივერია. ივერია იყო კი. მე ანსამბლები მყავდა მე თვითონ ალილო, ლოტბარი ვიყავი 9 წელი, ივერონი მყავდა, ზარები და იმდენი გაზდილი მყავს ახალგაზრდები და იმდენი კარგი მომღერლები გავზარდე, რომ დღეს დიდ სცენაზე არიან, დიდ ანსამბლებში მღერიან, მაგრამ დიდ საქმესაც აკეთებენ. კი, ნამდვილად, დიდ საქმესაც აკეთებენ. ზოგი პოლიტიკაშიც არის, ზოგი ისე, მაგრამ მღერიან. რა ზდეეზე, მთავარია რომ შენი ხელი ატყვია ყველას. ნამდვილად. მე შემიძლია აი მართლა ენრაოდენობის სასტავები ჩამო თვალო რომლებიც შენს ხელს გამოვლილები არიან და აი ეს ნიშა რომელსაც ციური მჭედლიძის ნიშა ქვია თან ზდევს ყველას ეს უბრალოდ შენი მიცემული რაღაცა გზა არის თუ მიყავს იქამდე რომ თვითონ აირჩიონ ეს გზა რა არის სიცილაშა აი რომ მოდი მე მირჩევნია იყოს აი ნოლიდან დავიწყო აი ნოლიდან როცა ვიწყებ, მოდიან ჩემთან ისეთები ყოფილა, რომ არასმენა რახმა. აი გაგიჟდები ისეთი უსმენოები და ისინი ყოფილა. თუ დამიჯერებ ორ თვეში ისე ამიმღერებია, რომ დღეს ისე მღერიან ეს ბიჭები. არ გეგონოს აი ესეთ, აი დაიგვიანე რუბელა წინწყაროს მღერიან, აი
ჩამოყალიბებულად პროფესიულ დონეზე და სხვათა შორის ბევრჯერ ვუთქვიათ ხოლმე, აი ესეთი მოსწავლე რომ მომივიდეს, მას უცემდიო, ამას როგორ მივიღებდი, რაც მე ვიყავი და მოვიდიო. Და აი არ მეზარება მუშაობა, აი სიამოვნებაა ჩემთვის, როცა შედეგს ვიღებ, რო ამეცადინე. შედეგზე ორიენტირებული. რა თქმა უნდა, აი ყველა გერაზე, ყველაფერზე, თვითონ მელიზმზე, ისე გემრიელად მუშაობ. აი რამდენად ზეგავლენა აქვთ თვითონ აი თვითონ ბავშვებს ან მოსწავლეებს შენს მელიზმებზე, შენს ჩახვევებზე, თუ აქვს ზეგავლენა, აი მაგალითად ხო არ ამობენ, აი ციური როგორც აკეთებს, ისე გავაკეთოთ, შენ ამაზე ყაბულს ახარ, თუ უბრალოდ გზასასწავლე და მე თვითონ პოულობენ. მე აი ვასწავლე როგორ უნდა იმღერონ, ჩარჩოს, აი თავისი ხეულებით ყველაფერი და მე ყველაზე ძანის სიამოვნებს რომ იმ დონეზე ვითარდებიან, თავისი აქვთ ისეთი ლამაზი მელიზმები. აი ყველაზე მთავარი იგი არის. აი რაღაც საოცარი რაღაცა და მე მიყვარს იმპროვიზირება რაღაცა. აი ძალიან სავსე ვარ ხოლმე, როცა აი მათ შედეგებს უყურებ და ეხლაც რომ ღერიან აი და დოლიძე მინდა თქვა რა, ისე გემრიელად მღერის, თვის კილოს იმებს იმეს, აი გულიმწყდება ზოგი, ისე კარგად მღერო და დაანება ზოგმა თავი, ზოგს ოჯახი, აი ნინო აბელიშვილი მინდა რა გამოუყო, გოგო რომელიც ქართკახურად მღერო და გენიალური მომღერელი, აი შვილი რო გამეზარა, აი და მინდოდა თქვა მივცეის ყველაფერი, აი ნინოს მივცე თელი გული სული და იმაში ისე დონის მომღერალი არის, დღესაც კარგად მღერის ფოტოსერის. გზამინა დაულოცო ყველა თვითონ მათაგანს, რომელმაც აი შენი ფაქტურა შეიძლება ითქვას, ესე თამამად შემიძლია ვთქვას, სკოლა რომელმაც შენი გამოიარა. ალბათ ის განსხვავებული პედაგოგიკა უნდა ქონდეს ადამიანს, რომ ამდენი ხალხი სწორ გზაზე დააყენო. კეთილი და პატიოსანი, მე ბედნიერია რომ ხარ ჩემთან სტუდიაში და ჩემს გადაცემაში.